მგონი ძალიან წვიმს. გადავიღოთ წვიმაში. რას ნიშნავს ქალი მწერალი? ამე როცა ვიყავი სექსუალური შემთხვევების ხერხი, არც ვიცოდი ჩემთან რა ხდებოდა, უბრალოდ ვიყავი ძალიან ცუდად. ანუ ეს გამოცდილება არის. კი, ყველა ქალს აქვს ეს გამოცდილება. გამოვიქეცი, იმიტომ რომ შეყვარებული ვიყავი. არ ვიცი. მე მიწუნებ რომანტიკას. ლამაზი ხართ და გამოჩნდი. 3 საათია წვალობ და ჩემთვის არ უთქვამს ლამაზი ხაროთ. დავაზრუნე, დავამთავრე. ეს ლამაზის დიფოტო. Goni ძალიან წვიმს. აი, გადავიღოთ წვიმაში. დავიწყეთ? ნამეტადი რომანტიკა მოგვიწია ჩვენ. წვიმაში ხوار გადაგიღიათ ჩვენ გადავიღოთ. წვიმაში პირველად ვარ. მოდი ჩამოვწერო მხრებს და ესე თამამადვი. არ ვიცი კაცი როგორ ჩანს, მაგრამ მე ჯერ ასატანია ყოველ შემთხვევაში. ეს ქალაქი არის შენთვის ინსპირაცია. თბილისი? კი. არა. არანაირი იმპულსი არ მოაქვს როგორც წერილისთვის, ან როგორც ადამიანს. რა, არა, ესე არ მიფიქრია, მაგრამ მგონია რომ არა. ანუ ამბობრო, კი არა, გულისხმობ რომ აი აქ მაგალითად ეგრეთ წოდებული შთაგონების პოვნა, მაინც და მაინც იოლი არ არის შენთვის. ესე არ მიძებნია რომ აი თბილისში ვეცებო შთაგონება და რამე არ ვიცი, ანუ პასუხი არ მაქვს. რა არის შენი სამომავლო საწერი ამბები? ეთე რომ არ ვიცი მოილია თუ არა, მაგრამ ისარქმელიაც კონდა რა თქმა უნდა. არა, ყველა, ყველა ვარიანტი და რაღაც რაც მინდა დავწეროს, სრულიად სხვა მინდა რომ იყოს ენის თვალსაზრისითაც და ნუ ყველანაირად სიუჟეტით და გმირებით. აა, ენის ცვლილებას აპირებ ესე. კი, კი. მოდი შევთან ხდეთ იმაზე რომ დაიწყოს წვიმით ამბავი. შედა. რაღაც ნიშანი მოგცა ამ დედაბუნებამ და იქნებ გამოვიქენ. აა, ვერ დაგფიდები რომ წვიმით დაიწყო. დაახლოებითი წარმოდგენა გაქვს ხოლმე რა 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 იქნება მომდევნო გაჩერება? აა, ანუ მო რას დავწერ? აი, აქ შევეფაროთ. მოდი, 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 მოდი. თუ ერთ შევეფარებით. ხო, აი რა დაწ. აა, არაფერი ვერ აღარ შევეფარებ, წამოდი და წვალდები ძან. წამოდი ისე შევარდე. თავგადასავლად გამოდგება რა ისეთ პატარა თავგადასავლად. რას ამბობდი? არა, ხო ნამკითხე აღარ მოსწონს. დაასრულა ხო მოგონებები? ხო. წინასწარ გაგხომე იმის შეგრძნება, აი რა იქნება მომდევნო გაჩერება. ანუ რას დავწერ? რას დაწერ ხო? აი პერსონაჟები ვინ იქნებიან? სად სად განვითარდება მოქმედება? აა, ხო, არა, მე ყველაფერს წინასწარ მოფიქრებული მაქვს და მე ვიწყებ წერას. ის რომ მე ტექსტი წერო და სადღაც წამიყვანოს, ეგრე არა. დასაწყისი, დასასრული, კულმინაცია, კონფლიქტი, ყველაფერი იცი წინასწარ. Ну, რაღაცები გზადაგზა შეიძლება შეემატოს, მაგრამ ბევრი ისეთი არაფერი. სამკაულებად ჩამოკიდო, ხო, დანარჩენს. აა, ეს უფრო ადვილია ავტორისთვის ეს თუ უბრალოდ სხვანაირად მუშაობა შეიძლება? ეს რა, მაგრამ ინდივიდუალურია და ჩემთვის ესე კომფორტულია. მე სხვანაირად ვერ დავწერთ. და ვიღაცისთვის შეიძლება ესე იყოს კომფორტული. აა, რა პერიოდში მუშაობ დღის? რა მონაკვეთში? დილა. ყველა ვარიანტი. პატარა ბავშვის გათვალისწინებით, ესე იგი დილიგიცებს გაგვიძებამდე. ხო, ეხლაც პრინციპში კი, დილა კი. აა, გაქვს რაღაც როგორც სტივენ კინგის არ იყოს განსაზღვრული რაოდენობა სიტყვებისა ან დრო? არა, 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 არა. რამდენიც გეწერება იმდენს წერ? ხო, ну დაახლოებით ამ ბოლო ტექსტზე მივხვდი, რომ სადღაც 5 გვერდზე მეტზე ვერ წერ. იმიტომ რომ მე ტექსტს ეთყობა, რომ დაიღალე. აა, ხო. კი. როგორ ხვდები ხოლმე, რომ დამთავრდა ამბავი? იცი რა, მე ხო წინასწარ ვიცი რომ ამბავი დამთავრდა, მე ხო ტექსს არ მიყვები, ასე რომ ვი. იოლადელევი? აა, ну, кай, морча, да. ხო, морча, да, კი, კი, კი. ناشი სხვა შემთხვევაში ესეთი მარტივი, ვთქვათ, არ იქნებოდა ჩემი მხრიდან რაღაცა. როგორ ფიქრობ, აი ვიკიპედიაზე რა ეწერება შენზე? 100 წლის მერე. ვიკიპედიასთან რაც იქნება? აა, 100 წლის მერე, ეხა ვიღაცამ გააკეთა, ვიცი ძალიან ცუ, ძალიან ღარიბი, კი, აი რა უნდა ვთქვათ, ძალიან ძან მოკრძალებული მინიმალი ფოტოა და სიმინ დაანوار ვიცი. ეცი რა ქართველი? მინ გააკეთეთ ეს შეცვალეთ თანდაყოლილი. არა, არა, ვიღაცა არა ქართველის არის მგონი, არ ვიცი.
Tehnologia bi spiro pe psi, m-am gândit că o promale e ceva, dar uite, mi-e arma ca arts pretenzia, dar arts, ne se survila, arma mi-e gândit că vela cena haos. Un carge care ne vedo, da, da, se orice o să fac. Ce nu te scos ulertic? Vezi, ca gas, ulertic. Ce nu te scos ulertic? Vezi, ca ulertic. Vezi, ca ulertic, ma gdro sa arbiți, ra, ca sa ulertic. Sam si ce-o scris mere, livliuis. Auara, are prara, are psam, spane, ragaț, mindaro, era herovi, o ragaț, ca e kneba, da, ragaț, citi. Heromel kalaks. Hetreș. Hetreș. Da, sa gebia. Romel Tigns muace de hels, ia mone, vitroi, ia mache, vitroi, zero, zet, tapna velașul. Anu, Tigns are, mara, na, cam de nimic, hahurlex, muace de hels. Ava, Romel? Deci, Romel, schparam ze sa, cu serci lexi praz, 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 Romel, schparam ze sa, cu serci Nu ca da wiki tu ești, vezi. Ha, la mazilexia ta. Mașina ar mumca, unde am urmărit clasă, tu rodi scoasă, ca vrei, nu s-a stricat, dar mumca, unde am urmărit mumca. Romilie, personajul Romel Matsko, a zis, metat, ca picra, da, ca scora, sa cu tare taute. Elinek este personajul pe... Nu te scuie sa guarle. Ana Gorțel este sama de șumă targă. Ca da sare, uite. Da, mi-ți ram goni, ragați țigni, tu bagi marțul, dar ragați țigni, ragați concret o contextul de droșit aici, itche. Am răgat să iubim atât igni de șenul de daim tuhert, mă cel văzând în cărgit igni. Os magram droșie ați stăt tu răgat să. Da, ei șem tuhva aici. Oi, mătorul magt igni ma, da, am bău răgat să ze, am aheli ne tuali da garda magisa, mai zulă răgat să simartle, bistu șem tuali gam este orabin. Da, are cu adul. Da, mere, erti sami zilis mere zavik, itche, mă interesează, da, da, mi-o știu, ara, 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 mi-o știu, ara, es gavi are u cu adul, agat, cam i martul, ara, im dros zavik, itche, ara, sa ce roi. Jeline, kic, Herta Mulerit, Svetlana Aleksejevic, Gamacno, Gamacno Pirgiera, Mirci Ana Korzaia, Adloba Mas, Gide Vertel, Amis Gam. Romeli Prusa interes, Rahan Korzaia, Vahsenit. Foime, Ana, Mašina, Mašina, Kovik, Ithot, Romeli Prusa interes, Mama Kacija, Šentuis, Atosi, Portos, Tu Aramis. Mi da, na vrt, sa ne spun ca gas hoblu, i cire to mi korsa, na, tu me vinvem pesuebi, mamca, Erași, am ța Ana. Eți rea tot. Rasculis, mă. Am ta ro, Ana sta în migrțeni, pirul, ăla, pirul, dacă stai sa-ți au ghid, hai să-ți schimbi, sau să ai germania și roți horob, din mașe sardab și dacă ai să-ți scoți scoarul pe internet, te ce nu-ți scoți ca de oțcle, mai și să o pochi rualița. O dai. Debutul este. Mai tot ce mă, ho, anu, eți rea smi, tu ai Ana stexepsi, cacinda, ce am tuis pirvelat, cartul einași, cartul literatura și cartul texi, realuri cal. Ara ce ule bine. Da, atos, atos, ți era, sam mușgetari, maxos, rozavi, ghitchemagram, ar maxos, carga, dar nu se șe pare bule, ar serce, ar vrea rogurța, ana are. Sad mi din ce ne-a zis, cu dari personaje, bi sule. Nu, nu se interesa. Samotreși. Auțilebat samotreși. Ho, ai, hai, da, la care ghidia. S-a dat eu cu etesi Dila, un program azi Dila, Racea și Tucanși. S-a ideea să o dacă ne simt de abrundim. E ți-l gând să copas ca aici, da, mi-s Mihai Ștari, Dila, la mazi, când ai chicos. Da, sam șoblu rari, și atunci, da, sam șoblu rari, gesmis rari, ar minare. Cartul e în. E în apilot, și schiba ta nu. Da, Romelia, pilții, situa Romel, să-ți zic, e nepoată, zic, și rat, să-ți pierzi situa, e rebaș. Nu, tu, a! Da, o adept tu! Hai, da! Am o madlă, da! Da, i-am azi, da, o adept! Tu, o adept, hotără! Ara, ara, martlă! Ara, ara!
Ce am? Tam te rachte boda canși. Canși, o Elena filmis premiera, romelit zanii cargat ca aceta, argi cam avidam, dar ați tăvare, o didi si haruli, im chirom. Filmiro ce dam tăvrda, anu zan isega aceta filmiro ca să gebei o zirtati că europeli ma curebeli, o europeli ma curebeli stuis. Mi-au xedat disam romet spiralat xeda, au dimet zan xeda, au dim mai ins ma va xeda, va curda boti dar bazis reacție. Acordă, vădim să fie obiect să trăiești să șolevați cu când, da, zan, zan, să se asia mă unui. Gândul zan, am avut obiect lichne, vați hadia. Modi, mă gândesc să mai încep, cu Rosa Ubaria, Elena Averiani, spiumze, romelic aris, tamta medașulis, poloromanis, șașui, șașui, mă gândesc ecranizație. Romelic o canșit, asulita, mi-e rogori, mi-e obiect să mă uit, aici, ten. Rogoram Bobin Holmec, Rogoram Bobskin, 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 Elena Svitsnovdi Shori, da, da, ძალიან მომწონდა და როცა მომწერა რომ ძალიან მინდა ფილმის გადაღება. Სხვა შორს მაშინვე დავთანხმდი, ისევე როგორც რამდენიმე წლის წინ დავთანხმდი გურა მაცხონაშვილს, როცა მითხრა რომ გაცვლაზე, იმიტომ რომ მე მგონია რომ რაღაც ტიპი საცეცები მაქვს, რომელიც მაგრძნობინებს, რომ აი სხვა ადამიანები ჩემ ტექსს კარგად გააკეთებენ და ორივე შემთხვევაში ძალიან გაამართლა ჩემო საცეცებმა. გათვლას გათვლაზე ვიყავი, ნახე სპექტაკლი, ჯერ არ მინახავს ელენეს ფილმი. Თან რა არის ეს ჩემთვისაც საინტერესო, ანუ მე არ ვარ ის ტიპი, ვინც საკუთარ პერსონაჟებს თუ ტექსტს, ტექსტის გამოსვლის მერე რაღაცა ჩაფხაუჭებულია და არ უშვებს. Როცა წიგნი ბეჭდება, ის ისეთივია ჩემი პერსონაჟიც და ტექსტიც, როგორც ყველას, ასე რომ მე შემიძლია ეს გავაზიერო სხვა სხვებთან, თუ რა თქმა უნდა მათი ნდობა მაქვს, რომ ისინი კარგად გააკეთებენ და რაღაცა ინტუიციაც მაქვს, რომ აი შეუძლიათ, ну რა ვიცი, რაღაცა საინტერესო იქნება მათეული ინტერპრეტაცია და ну ორივე შემთხვევაში გაამართლა. Მე მგონი ძალიან ჯანსაღი მიდგომა, რომ წიგნი როცა გამოიცა უკვე თავის ცხოვრება აქ ამ წიგნს და შესაბამისად პერსონაჟებს და რაც უფრო მეტია ინტერპრეტაცია, მით უფრო ხანგრძლივია მათი ცხოვრება, ხო, ალბათ. Tumcaga, uplebebi, gutni, șen, hadia, cigânzeta, texte, nebismieri sahis texte, dar esen doba, isacece bira sahsene, albat, gargatunda, jos, kawardžișe, buli, sa imisotro, mihute, sorry, adamiani, aristuara, ispins, hell smoke, idep sam text. Rucam, bobro, me bigrzeni, ro, isini, gargat, gagetebne, ești hoși kurami, me ești hoși eleni. Raz, gulis smoke, gargat, gagetebaș. Gulis smoke, imas ro. განსხვავებული ამბავი იქნება, ანამბავი იქნება იგივე ოღონდ განსხვავებულად, სხვანაირი პერსონაჟი, აი რა უნდა იყოს ის შემთხვევა, რასაც არ უნდა გასცდეს. Ხო არის რაღაცა ძირითადი ამბავი, რომლის ინტერპრეტაციაც შეგიძლია გააკეთო, მაგრამ რაღაცას არ უნდა გასცდე. Ვიცი რა, მე მგონია რომ მე მაქ თავისუფლებასაც შემიძლია გავცეკ თავისუფლებაც. Მაგრამ მგონია ისიც, რომ ის მე თვითონ მაინტერესებს სხვა მედიუმის საშუალებით, როგორ შეიძლება ამ პერსონაჟმა, ან პერსონაჟებმა გააგრძელონ ცხოვრება, ხა რაც თქვი ცხოვრების გაგრძელება. Ანუ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მე მგონი არის, რომ პერსონაჟმა და ზოგადად ტექსტმა რაღაცა ფორმით იცოცხლოს, რაც შეიძლება დითხანს და ხა თუ სხვა სხვა საშუალებები ეცემა ამისი, რატომაც არა, მაგრამ მე მithkwams უარი, უარიც ხა ყოველთვის თანხმობას, მაგალითად გათვლის ეკრანიზა, არა, გათვლის ეკრანიზაციაზე მქონდა რამდენიმე წინა დადება თავიდანვე, როცა დაიბეჭდა, მაგრამ ვა ყველაზე უარი ვთქვი. Გათვლა ჩემთვის არის ტექსტი, რომელმაც ახალი სიტყვა შეძინა თანამედროვე ქართულ ლიტერატურას, თავისი ენის ფორმის და ენობრივი ქარგის მიხედვით. Შეუდარებელი ტექსტია სხვებთან მიმართებით. Სპექტაკლში მოხერხდა ამისი გაკეთება. Როგორც მაგალითად მარკესი ეუბნებოდა უარს მარტობის ასი წელიწადის გადაღებაზე ბევრს, თუ არც მათ შორის ფელინის, თუმცა დათო პაპავას დათანხმდა სპექტაკლის შემთხვევაში.
დაახლოებით ასეთი შემთხვევა. Რა იყო ის მუხრუჭი, რაც გეუბნებოდა, რომ არა, ეს ამბავი კინოში ვერ გაცოცხლდება. Იცი რა, მე მგონი ზოგადად სპექტაკლის მიმართ შეიძლება უფრო ესე ხელგაშლილი იყო, იმიტომ რომ სპექტაკლი მაინც რაღაცა იქვე თამაშდება და აქვს დასაწყის და დასასრული, ხო? შეიძლება ნუ სხვა ვარიაციები ქონდეს. იმიტომ რომ გერმანიაშიც დაიდგა, რუსეთშიც იდგმებოდა, გათვლა შვეიცარიაშიც. Ai Ženia Berkovici, romelic, Hlahans, Taičira, Putinima. Ragața cu arat snobieria, romelic, Čerđerob, Tarmac, Leus, Roka, Tuaze, ragața s upleba kavce, tu ra cu erois, kinodikce. Magra, tu rodnus me kinodikce, albat me mai ragața surul me knebaro, scenar și... Čaidio. Ho, savarod. Ai eterov șam tvoșe sa armconi, arana, irad, Elena Stenikuša, Smivande, Trient. Rato da interes da magalitate rusuli teatri, șeni azrit, ara rusuli teatri, ara rusuli teatris, țarmumat geneli, gatulis, gatsoc hlebit. Mi tu promașin do 10 zic ari, rusul bostanșii, ca dacă debuli kenjebi. Hai, ți ram spectacol, stgam, mdne, negeni, orieta, stramedit, lidan, memgoni. Da interes din imit, ora, ger, spiruat rusul, atgamoica, orieta, stotmet, zos. Da, este, vreau să stimim, marțheni, underground, Peterburguli, te teatria. Da, ca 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 da, Heli, mere e coset ce mi-a făcut, a fost mitres, a fost catagonizat, m-am făcut, a fost mitres, a fost mitres, a fost spectacol, a fost mitres, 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 a fost Ragața a fost modul în care am trecut abhazi, rețelul meu gasa cu iriari, o să se abhazi, abhazi, ich mă scol, mi-a ras rusul, mi-a ras rusul, mi-a ras rusul, șeu cu adrevar, da. Da, risice, ce am scos în niște lovani, raim. Ce mi-a text abis sa șoale, bit mi-a șemit lei, madame, ia neptan condes, tana zia roba, ați azi grobis migma, ragața șor, sromotan, scoșem tu, așa, ca da, cu tis certile, bit certile, schi arme, knebode, da, șeți lebe, tana zia roba, arți subul icono, da, ho, ragața, sta, mi se tragața. Mare, mai rog, sunt itual sat, e gmomț, am zis, da, ignis sam, aroșiro, ai intimuri tana zia roba, o za media, dacă șegit li a condes, ragața, ai sam arostan, romelic. Romosul Kazia repsau, au ridat romele, romosul în principiu și neul interpretația sa ucate, da, e x-rock, e tulop. Ați ne-ați ce țigin sterki de am proces și mai grăm goni. Chit, hadi, am tru, me protesti mici de vot, bau și eu vașilor, de ce țigin sau chit, hadi, mereșem, hude, vot, am țignis ilustrire buliversia, dar hude, vot, iro, ce-mi gone pe șcațul scrabului personaje, bi-am atargaut. Ce mi-e, soara gața? Da, dar ce mai bine, ce mi-e vreodată, pro, n-am dui liho. Rasc, ternin, m-a curăble, rusetitan. Iți rea, ar mese ce mi-e tan contact, să se m-a curăble, pirda, pirda, ar să se răgăm asta. Presa la ser. Ar viți, dar ai ce mi-e hoiți, că mi-e șeam ce mi-e tau, să ți stăm, îmi goni ese, ar ți-o găsi să cartul ăsta, ce mi-e ruse, ce rahte, va dide, dar voi interesa. Te e țan, ok, de țan normal, urie, ce mi-e tu, ce nu probi, urebit europisca, în ho, viți, ti rahte, ba, ragați, gvindaro, i cu aghiaron, ragați, condus, ridinge, bida. Rusă, ce tu, ce ți-i rugam, o vida, da, da, am patijes prezentația, zi, mă grăm arța, vedi. Dar, ca orieta, tot cum e țelul, o da, este ragața, o Ucraina și a faldat, da, arța, vedi. Mere, arți conia, să șorb, da, arți ța, vedi, de arța, ce-mi tvoș, da, mi-e hăda, mi se roam spectacol, sunt nahoi, harator, am. Mere, arți nați, uite, bi, da, ragați, mă cu stana, hei, tot am, mi se conda, ragața. Ganzidva. Ganzidva, mi-a dat imisarul viciroi, scogonici, eria, ragața de antavda de bulat, mi-ușavam textul, dacă argim să hibe, ragața imidge, vestogine, bigat spectacol, și da imidge, ragața surat hat, ebiro, masaci, e nebdine, nico, zan stereotipul, ira. Ragața e vestogine, zan gauda, magalita, stalin, sta, ai miuhtiro, ragața runda, mi-e marțheni, underground, ai tipii, os Rusia, am. Surat hatebis, ca ragața colonii, urimzeri, scanner, umili, ce nu-mi merte se ragața mțapra, da, cu se ha, ce nu-mi sreal, baș, ovel dreu, hotebi, da, mă scot, da, ovel dreu, vigem. Arari, ta visu palid, ragața simart, legit, hra, ragața, da. Tumca, argamovric, havro, rogur spectacle, ha, caratoare, cargi, cargi.
Dau brunde tiseu șașusa da mapals, da eteros, da canși, aiam filmis mogzaurobas. Și atunci este ragat zegan. Memgonio, Elenes, Camuvida, Isro, Europele, Macore, Blistuis, Esambavi, Cahta, Casagebiu. Rambavi mi-a cusat, ce ne-a zrit, am text, am films, ara, ar dau concrete biro, mi-a erovenebis Macore, Batanan, Kithultan. Sugata, Tadamian, Rambavi mi-a cus, eteros. Eți rați, Ignis Rocet, era Rathmund, ai haiset proces și haro, s-ar tot are. Ra reacție pe ekneba, da, ca ce înseamnă ekneba, am uitat, ar prezenta Picro, Picro, har personaj, da, ce ar tot sfa procesi. Dar mai rău, ca astrogleb, mergi, mi-am gălit, vii, ca Picro, vii, vii, ai it house, da, se șemde. Da, ai mașini, m-a fost vii Picro, ra ce zan, cultural specifiuri, textiar, mai rău, ce ar ceva zan, cultural specifiuri, da, ramdele, ekneba, ca să gebe, ha, mai înțe, Europa, sucure, ha, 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 Mere, Asia, dar bine, nici gamăci, dacă ți-a din ebă, sunt targum de lirum, licean, are ce ulu, brui, gogoada, gamăci, da, Asia, romas, mit, hraro, dacă ți-a dat scotis, targum de mine, sunt hrda, imam de mihtur, ai somheța garma, crasom, ai erthala țara, pe somehi, am asis, se gai, gaps, rogors, gai, gaps, cartoele. Eha, germanul, da, ai bazris nadzeli targum, na ho. Da, germanul, da, prangut, gamova, eha, șemot, gomaze, da, nu albat, mecnebes. Uri, rat, erlepsa, comedia, nu, zan, mai interesaps, rogori, rogora, coeba, coala pers, anrogor, mira, psihaurim, kitueli. Da, elene, mraknaici, gasa, gebi, gaha, da, snehi, romelic, ragaza, karemo, adamiene, psihaurim, dinamica, urtier, toba, am film și mihtero, zalien, gasa, gebi, ho, ma cura, prestuze, șeleba, hobeli, schide, kira, rat, scutrit. Sota imeți mazlăv să șilebă extiți ca să gebi albăt neclebă de mai neclebăt ca să de toari nebe hegățara ai problemă. Roța am uit așa și așa și maali me a e greve pilta pilca. Mi vașure țigniți magazia virii de țigni de princip și câza șive daviți că chitoa. Mize zi o ertiro me silopro argam autor am de nime tanam de cartoli autoriza alțeti text. Da, mi-u e pehta pe, rasa ca e temen, dar ogurța ca e temen. Ce zalian s-a interesat textul, da, mi-u pe creu, am textul cu schemat chivari unde viho auzile, da. La cele mai mete, da, mi-am mai zaigit. Meri, acum ce ram de nime, twist șem de garuci, la droga, uite, vii ca să-i gabrazne. Gabrazne, personajze, n-a clebat, mă rog, imam bebze, rați hdeba. Ragați gadați cu tile bebze, ragați si tama meze. Iseti de tale bisahce, razi, rați tit cozda, ai cozda merte sau cu neșivar, dacă oțian slep și vart, ca dam tgarida, vigați vei arla par tit cozda pe el, ca ies. Nestu alului ciclis și sahe. An, ubiți o iubiți dacă ar fi și sahe, dam zic gabrazne. Gipi creai maze, sinam dule și razi ahșpot, ne negada mianet. Zan are standardul personaj, de sa are standardul personaj, se izogert adamians, ucnis seriozul disconfort. Tavis tavs hedaus, e ghet. Ara, tavis tavs ar hedaus, mă gândeam ragața miucvevel personaj, hedaus, te sragața miucveveli personaj, ucnis ragața tipis de stabilizație, romazați brazdeba, am brazdele, am ragața pormit ca muhatavs hom. Brazdeba imitoro ar ca usum asta ca în schoaie bulia, pe bine. Brazdeba imitoro ragața ign și hedau, da, su ragața ertcoarovan personaj, sau bașo video ne-am acolo bulia, romelic mistuis misare bie, da, albe picrop, sruț, ix și este adamiene bi unde igune. Ragața s-a stabilit, ragața idealul e bine, etili da boroti, albat, da, hop, categorie bine, ce azrone bine, albat, e sada mie nebiu, da. Ragața este tia de mie ni roșem, deci romos s-a scăbule in augusta, deci romos izolire bolit scăbule, am avut test prazdi, dar ragața se anvinira tu cu ce m-am de armă, deci romos era picro pro cargia. Mai ragața re, este nici amic, it-a fost, nu este ra, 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 nu e mai stoza, ar fi tura, ra, țari, ra, se țambă mea. Mai ce vi se zice, ok, Adam este rulul plăpa, cu si picros, rul text, it's ta, este personaj, it's egari, ra, să-ți uți odebe, mai ra. Prod, mi da, ne rați ne dau hsna, este prazi hom, era. Anis ragața, agresia, Adam gonieru egari, dar rul, srul, admiu, ce personaj,
რაღაც სულიერ ჩვეულებრივ, სულიერ რაღაც რიგით თან ქალს, რომელიც არ არის ახალგაზრდა, რომელსაც არ აქვს ლამაზი სხეული, რომელსაც ამ დროს სიამოვნე, რაღაც თავის პატარა სიამოვნებები აქვს, რომელსაც ამ დროს სექსი აქვს, რაღაც იმას უქმნით დისკომფორტს, და მამიცი ბრაზდები რაღაც უფრო ახალგაზრდა კაცები, ეს ორი კატეგორია გამოვავლინე და შუახნის ქალები. Magram rat cuvânta arian nu răcit bevra xalgazor da cât srout cuams răcit pirkizan nu este ti emoții uri caziere băconie ce am tara aici ram am miuhte magalta de ce mi stau biscale bi cu tai rogort xaurob bine an rogort xaurob bine an ascan iti stii an da madlu bami susa si co arti sau cat so ram rat ce am tuis ud cuant. Mă bunim xatrul literatura idealuri sașule ba imi stiu adamiane bi. Zira, ragața, a fost acutare, tavidan gamogi cu anosta, scuist tavši, droi bit mai inți, și agi cu anosta. Mai inți, când era ce-i nedam, e nebicean, și zbudul iar să bebi, ar trebui ragața, ir schau și ir schau, rob, ragața, emoție, ragața, repertoare, cu actele literatură, zustat, magis, sau că sunt așa lebar, vachitan, cam o huide, dar ragața, interesul din Muxau, roho. Saidan Amuizar, da, personaje etero. Etero arunda igos, ioli da sa ceri personaje, mitoro albat. Albat bevri pikri ari saġiro, imistuis ro aiesh trihebit, detalebit, tavari tema amuitanno zemot, risit kmat skindodat. Didi hnis na pikri personajia, rodih chai pikri? Ara, spatishor, sara. Eteros tara David Scanu, am șașuist tara David Scop, andemie rodait cu mașini, ai rost ceavi, ca ai tata, vei gara gavi, ca tra gavi, ca tem de sar, sta viri, ca ai cita, o să cam cita. Sigurțeți, da, sașoale, vă ce droți, mi-i stui s-ro mețera. Și ele, bă, am țignis ideea, am uizat, dar arăța ești prazidan. Romit scot și ori să am țignis și mereu cam o vigene, nu arăța eteros praza gahta. Romit scot am bavim, ai harbiți, am dat, ți-i scos confidențial, bă, ar mi-a dat avar cu mare, mă duc să mă ucoi, biroveț adoro, am o țină badeare, pos. Mă clip, am o casă, mă gobare, cali, romit zalin, zuir pasia. Ce-am tuit, romul s-a literatura s-ar pierde la interes, s-ar tot, dar ragați cu trit magit o mațari, zuri pe semitoro, am real obiscan, eseti adamini, ce-am scarșemo, armat zleveni, mi s-a șoale, pas, ragați ne-am tuit, am literatura și da, am sigur și ceavi harșor, ați zan cargi, am memat fați hore, bați, ragați, am iscan tau și paliți corbă, să zan comportuată pe din iratul său tau. Mă cred, escale, am. Am ragazat ce mi-s hot schorebis na zeli, da, nu pat aragogora ragazat, ci mi-e tramet zeli s-roi cu albatho. Și acum arabul cu aerti pice s-ar omosa sa se ve, mesta, locul s-a hot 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 Da, nu, am atmara, ragața e siguarului, ragața e tragicul, e dramatul, da, sruta. Da, e scali, ragața peuritlis, mere, zalien șem tuhovit, ca da, aram, ca ați rauți uzdat, țelis, mere, tu ragața, da, tu ați rauți patara ca la kșimog. Anu, s-a dat cu ceași mi-i dat, zman ca niți amoiți, e dat hrarom, tragicul anu s-a admit de haro, da, nu mi-e varo, da. Escali da, da, am încănește, nu-ți au bine, ești atât de gata, atât de bine, de bine. Mi-aș fi salvat, ai scut metic, uci sau alix, meti ara. Deci, era, ai să amăti cu arul lui istoria, negața, ai mai dar ce ați o tam, negața. Legenda, da, ai cu arul istoria, au scot, am gogosc, am deci omisuli, am bicis, tu ca ți-ți sol, am deci omisuli, mă gled, este istoria, si s-a scos, ar să agrzele pe negața, robot. Arți legenda tu ragaț ambal. Dar nu am asrăcat arăt cum de siharul icon dar ragaț tot așeu dat tot să cheie dar arăt tot adam eram bici cu ardam din xani argina xausta tot tot albat scans ce mas cheie dar cheie tot sulil fra ragaț tot la parac obenda. Ragaț tot gai iaron zan marte vid xut met tot cine xa. Dar am asrăm cu baiți ora. Uite pot ragaț arga doar obi din iva resadam eram da cheie ragaț ramagare am de înțelesem dacă tot sub camil va tăuși ora. Ai hasat miro cadavarde, to. Sunt tot aici, ești eu, un drama cu nita. Ai hasat miro cadavarde, mi-e vinda masa plave, psora, ar musa smere eteros, vad cum e vine, pirda, pirda. E șoc im conta, de mi-o tare, mi-e daga sa plave, mugeșini, era gata să-i seti. De mi-e dau picrtiro,
ai ram შეიძლება იძულოს არ ვიცი გასაგებად მოყვება რა თამბაქოს მოყვება. Ანუ იმიტომ რომ სახანი იმ სიყვარულის ისტორია არსებობდა უცებ ამ კაც ჩაუჯდა მანქანაში და ნუ რაღაცა ეჭვის საფუძველი რომ გაჩდება ხო აი რა ხდება. ხო წამიდი და ამტკიცე ხო რა ამათ ხო არ ქონდათ ამ ხნის განმავლობაში ურთიერთობა წლები არ უნახია ხო? ხო უკვე რთულია მაგის მტკიცება. Ram შეიძლება თან ახლა ნახე რომ ხუმრობით და სიცილით და კისკისით ყვებოდა, მაგრამ აი ისე ჩამარტყა ამ ფრაზამ. Თან ძალიან მიყვარს ეს ადამიანი, რომ და მე დავიწყე ფიქრი, აი რა რატო შეიძლება იფიქროს ეს ქალმა, რომელიც მე მაგალითად არასდროს არ მქონია მსგავსი ფიქრი, იმიტომ კი არა რომ მაგარი გოგო არ არც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩემი თქვა ბიოგრაფიაზე წასულა, რომ მე ისე წავიდა ჩემი ცხოვრება, რომ მე ამის ფიქრმა არ მომიწია, მაგრამ მე რაღაცნაირად დავიწყე ფიქრი და აი ამას თითქოს პერსონაჟი გამოება რა, რომელიც არც ერთ შემთხვევაში ეს ქალი არ არის, არ გავს ქალს. Არა, არა, მაგ მაგას ხდები. ის არ არის. თუმცა ვარდება ის. თუმცა აი ამ რაღაც ერთი ფრაზიდან, რომელიც ნუ ვაღიარებ, რომ რეალური ადამიანის ერთადერთი წინადადება, რომელიც მე ჩემ ტექსტებში გამოვიყენე, გადმივაბი, ანუ ვაწყი თქვა ეთე რომ რა, იმიტომ რომ ეთე პრიცია სიფში ამ ფრაზას რა ხან ეს ადამიანი მოება უნდა ითქვა რა. აი მე ხშირად საუბრობ ხოლმე მათთან, ვისაც აინტერესებს ამის თხრობა, სად შეიძლება ადამიანმა იპოვოს ინსპირაცია იმისთვის, რომ რაღაც ამბავს მოყვეს, ხო? და მიწევს ხოლმე იმის თქმა, რომ პრინციპში ინსპირაცია არის ყველგან, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი შენ დგამ ნაბიჯს ამ ინსპირაციისკენ და შეიძლება ერთი ფრაზიდან ან ერთი გამოხედვიდან ან სურნელიდან ამოიზარდოს მთელი ცივი, რომელიც შეიძლება როგორც წესი მაგას არ ცელოდებდა. მეორე ის იყო, რომ ძალიან მაკლდა რაღაცა იამასაკის ქალი ლიტერატურაში. რა ხო მეც უახლოვდებოდი მაგასაკს და ასე 40 წლის რო გავხდი ცოტა ისეთ კრიზისული პერიოდი დამიდგა. და მივხვდი რაღაცა ცხოვრების მეორე ნაწილისკენ სერიოზულად გადავაბიჯე და რაღაც რო ფიქრობდი რომ აი სადარინის ქალები არა მხოლოდ ქართულ ლიტერატურაში არ არიან ხო ესე 40-ის ზემოთ ქალები რაღაცა ტრებიან და რაღაც პოლიტიკურად მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის რომ ეს პერსონაჟი შემომეყვანა. გამოდის რომ რაღაცნაირად შენთვის გზამკვლევადაც თუ საკვლევადაც დაიწყე ამ ტექსტის წერა, ეს იყო შემზადება 40 წელს მიღმა სამყაროში? კი. კი და რა იმ ცოტა თავის დამშვიდებაც რა 40 წლის მერე ცხოვრება. ცხოვრება არსებობს, გრძელდება. იმიტომ რომ ჩვენ კულტურაში რაღაცა ძალიან ადრე გვაბერებენ ადამიანებს რა ეგრე მგონი. რაღაც ბევრი მიზეზის გამო არ ვიცი ფიქრობ რატომ, არა აი ვთქვათ სხვაგან, არ ვიცი ისე ევროპა რო ავიღოთ, იქ ჩემი ასაკის ადამიანები მაგალითად უფრო რაცა სისხს ავსებ და ახალგაზრდულად ხა არც ისე 53 წლის 54 წლის გავხდებდი. იქ რაღაც ძალიან ისეთი ცხოვრება აქვს, რომელიც მე უკვე აღარ მაქვს. ნუ შეგუებული ვარ, it's okay რა, მაგრამ რაღაცა არ მინდა ესე გრძნობდე თავს. ანუ თითქოს იმაზე უფრო ასაკიანად გრძნობ თავს, ვიდრე ვარ რაღაცა გარემო პირობების გამო რა. კაცებსაც ეგრეა სხვა შორს მარტო ქალებსი არ. თუ კი შენ ამბობ იმას, რომ პრინციპში მეც ვემზადებოდი და მაინტერესებდა რა ხდება მაშინ როდესაც ადამიანი გადააბიჯებს 40 პერსონაჟთან ერთად იკვლევ ამ ამბავს, ხო? ცდილობ რომ გამოიცნო. ვარიანტები მოიძიო და მე აქედან აკიძო ამბავს. რა გითხრა? ამ საკუთარმავე ამბავს. იცი რა, მე მგონია რომ ყველა არ ვიცი ავტორს რა ყველა თავის ტექსტი რაღაცნაირად ზრდის, ანუ ის არასდროს არ ხარ, რაც დასაწყისში ყავ, რაღაცა უფრო მეტი ხარ. იცი რა, ამ შემთხვევაში მქონდა ამ შაშვზე რაღაცა ძალიან სხვანაირი გამოცდილება, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. ხა რა მითხრა ჩემზე ვერ ვიტყვი, მაგრამ წიგნის დასრულების მერე, აი ვთქვათ, გავაგზავნე გამომცემლობაში, ეს ქალი ძალიან დიდხანს დარჩა ჩემთან, ოღონ ეს როგორც აი რეალური ქალი, იმიტომ რომ დამიჭერია ჩემი თავი. რაც რაღაცა მიკითხავს და მოსულხი. სასოციო ამარა. ერთად არის კარგი ამბავია. ანუ ძალიან ისეთი ხორჩესხმული იყო. Ну რაღაცა, როცა თუდად ყოფილვარ, აი რაღაცა მითქვამს და იმას უპასუხია, რომელიც მე მამსუბუქებ და რაღაცა ეს პასუხი რა. მე ვარ შეგრძნებების ადამიანი. ჩემთვის ცხოვრებას აზრს აძლევს შეგრძნებები, ასე რომ რაც ინტენსიური და მრავალფეროვანი მაქვს შეგრძნებები, რაღაც უფრო ცხოვრობ. შესაბამისად მაგიტომაც ვწერ რა. ხო, მე მგონი ღმერთმა გაუმარჯოს მაგამას, იმიტომ რაც უფრო მძაფრი იქნება ჩემი შეგრძნებები, მე უფრო კარგი ლიტერატურისტი ვარ ჩვენთვის. კი, და მე რე ნუ თანაზიარობა, რაც შეიძლება სხვა ადამიანებთან მქონდეს ტექსტის და პერსონაჟების გავლით.
მე ყველა მწერალს უსვამ ხოლმე ამ შეკითხვას და შენ რატო უნდა იყო გამონაკლისივით? Მით უფრო მაშინ როცა ძალიან გამორჩეული ხმახარ ლიტერატურაში. Როგორ უნდა მიხვდეს ავტორი, რომ ამბავი მოყოლა ღირს? Მე უყურეთ ჩაგეკითხები. Არ გულისხმობ მარტო იმათ, ვისაც წოდება აქვთ მწერალი. Ჩვენ გარშემო არიან ადამიანები, რომელთა რაღაც ნაწილი თვლის, რომ მე მინდა, რომ ჩემი ცხოვრების შესახებ მოუყვე. Რაღაცა ძაფრი განცდები აქვს, რაღაცა გადაიტანა, რაღაცაში დამარცხდა, რაღაც დაძლია, კათარზისი გაი, უნდა ამის შესახებ მოყოლა. Ვერ ბედავს და ვერ ხვდება ღირს თუ არა ეს ამბავი მოყოლათ. Შენ როგორც ავტორი, როგორ გრძნობ იმას, რომ ეს ამბავი კარგია? Ანუ რომელიც ამოსვენებას არ მაძლევს, არ მტოვებს თითქოს. ეს კარგი ტესტია, მაგალითად ერთი თვე თუ ფიქრობ და არ მიდის ეს. Არა, რა ერთი თვე, წლები ვფიქრობ. წლები ვფიქრობ, იმიტომ რომ მე ძალიან ნუ ითვლება, რომ დიდი შუალედები მაქვს აი რომანებს შორის და მე ვფიქრობ, თუ ის ეს ამბავი ან ადამიანი არ მიდის ჩემგან, ჯერ ერთი ნელ-ნელა მოდის, ნელ-ნელა იქ ნაკვთები რაღაცა, აი ეს ნელ-ნელა ამოდის, ხო ნისლიდან მოდის და თუ არ მტოვებს და მე ამბავიც იყრება რაღაცა დიდხანს თუ არ დაგტოვა, იცი რა, რაღაც აი არ გასვენებს და ეს არ მოსვენება ალბათ არის. იცი რა, ეს ყველასთან ესე ეს ინდივიდუალურია, რაღაცა ვერ იქნება და ვერ. შენთვის ამავალი წერტილი ამის მოყოლისას არის ადამიანი, პერსონაჟიდან ჩდება ყველაფერი დანარჩენი თუ გარემოდან აღმოცენდება ხოლმე? არ ვიცი, ისიც ყოფილა და ისიც ყოფილა. მაგრამ აი ვინც იწყებს იმას, იცი რა სვეტყოდი? Ro ეს ამბავი რომელიც გინდა რომ მოყვე, შეგიძლია მარტო შენ მოყვე და რაღაცა უნიკალური იყოს შენ ხელში, ამიტომ გაუშვი და მოყევი, რაღაცა უფრო თამამი იყავი და მოყევი. Თანთა, რას ნიშნავს ქალი მწერალი? მე ვებძვი რაღაც ტერმინებს და სიტყვებს და ერთ-ერთი არის ქალი მწერალი. Იმიტომ რომ წერალი წერალია. Წერალი ნიშნავს რომელიც წერს ქალური პერსპექტივით. Რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაცა გამოცდილებები არის სპეციფიკურად ქალური ყველგან, არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში და რომელსაც აქვს უფლება და დღეს უკვე მეტნაკლებ საშუალებაც, რომ ლიტერატურულ სივრცეში არსებობდეს. მე ვიგულისხმე რა, ჩემთვის ზოგ შემთხვევაში ალბათ გააჩნია მთქმელს, მაგრამ გონია რომ ზოგ შემთხვევაში დაკნინება არის ხოლმე ან პოზიტიური დისკრიმინაცია, არა? მე არ მგონია რომ გააჩნია სიტუაციას და კონტექსტს, მაგრამ თუ ჩემზე ამბობენ რომ ქალი მწერალია, ჩემთვის ძალიან ძალიან ოკეი, იმიტომ რომ ეგ იდენტობა მაქვს ხა ქალა და აღვიქვამ თავს. Და პირველ რიგში მაგას ნიშნავს, რომ ქალ მწერალს თუ მიწოდებენ, გულისხმობენ იმას, რომ წერ ქალების შესახებ ქალური პერსპექტივით. აა, ეხა რაღაცები აიხსნა ჩემთან გასაგები. ხო, მე ესე ვხედავ, შენ სხვა ვინმე სხვანაირად ხედავ და სადაც. შენი აზრით რა ბედი აქვს საქართველოში მწერალ ქალებს? არა მხოლოდ საქართველოში, პრინციპში აი რომ მოყავთ ხოლმე ჩემთვის საპირისპირო ბანაკში მყოფ ადამიანებს მაგალითები, რომ აი რატო არიან ნობელის პრემიის ლაურეატი ქალი მწერლები ცოტანი, ესე იგი რაღაც კაცები უკვე წერენ და მე მიწევს იმის ახსნა, რომ დიდი ხნის განმავლობაში ქალს არ ქონდა იმის ფუფუნება, რომ დამჯდარი იყო და დაეწერა, არ ქონდა ამისი დრო, საშუალება, უფლება და ასე და როცა დაიწყეს კი ვხედავთ რომ იმას ქნეს, რა ქვია, რაც ქნეს, რა დაკარგა სოფლიო ლიტერატურამ იმით, რომ საუკუნების განმავლობაში ქალს არ ჰქონდა უფლება რომ ეწერა და საშუალება? იცი რა, ბევრი რამე, იმიტომ რომ წინა საუკუნებში თუნდაც რომ აიღო საქართველოში ჩვენ ანუ რაღაცა ეს მითოსური წარმოდგენები გვაქვს მარტო მეფეებს, ხო, და ხანდახან დედოფლებზე. ანუ ბევრი რამე ვიცით, თქვათ როგორ ცხოვრობდა ჩვეულებრივი, არ ვიცი, ქალი, გლეხის ქალი თუნდაც, არ ვიცი, შუა საუკუნეების საქართველოში რა სჭამდა. ან თუნდაც კაცი რა მნიშვნელობა აქვს, არ ვიცით ბევრი რამე, რას როგორ ეცვა, რა წუხებდა, რა სტკიოდა, რა უხაროდა და ასე შემდეგ და სრულიად მე ვფიქრობ, რომ ეს იყო შუა საუკუნეების ზოგადად იყო სრულიად სხვა სამყარო იმ სამყაროსგან შედარებით, რაშიც ახლა ცხოვრობთ, ასე რომ აი იმდროინდელი რაღაცა მხატვრული ტექსტი რო იყოს შემორჩენილი რაღაცა ცოტა მასიურად ასევე ქალების დაწერილი ჩვენ
რაღაც კარგი ცოდნა გვექნებოდა პირველ რიგში საკუთარ წარსულსა და საკუთარ თავზე. Იმიტომ რომ მე მგონია რომ წარსულის ცოდნა საკუთარ თავის ცოდნას ნიშნავს დისციპლინას. დისციპლინად, კი ბატონო. Ხო, ანუ საინტერესოა როგორი იყო შუა საუკუნეების ეთერო. ხო, ანუ ხო, თუნდაც, მაგრამ აი ჩვენ აი საქართველოში დაახლოებით წარმოდგენა გვექნება უკვე 19 საუკუნის ბოლოდან, რას ფიქრობდა როგორი იყო, რა სტიოდა, რა უხაროდა ქართულ ქალს, როცა რაღაცა კონტექსტი შეიცვალა და ნუ გამოჩნდნენ ქალები მეტნაკლებად საჯარო სივრცეში. ანუ ბარბარე ჯორჯაძეთი ჩვენ უკვე ვიცით რა აწუხებს ან რა წუხილი თუ რა რაღაცა რაზე ფიქრობს ქართველი ქალი, ნუ ბარბარე ჯორჯაძედან დაწყებული და შემდეგ. დღეს რა აწუხებს და რაზე ფიქრობს? ცირა დღეს რაც გვაწუხებს და რაზე ფიქრობს, მე მგონი იკითხება ლიტერატურაში და დღეს გვაქვს. Ანუ დღეს სივრცეები, თუმცა არსებობს რაღაცა კულტურული ბარიერები, დღეს სივრცეები მაინც გახსნილია. იმიტომ რომ აი ამას ხშირად ვამბობ ხოლმე, ჩვენ ძალიან ბევრი კარგი მწერალი ყავდა რომანისტი მათ შორის 19 საუკუნის ბოლოს და 20 საუკუნის დასაწყისში. კარგი პოეტები ყავდა, რომელსაც თითქმის არ ვიცნობ. კი. ანასტასია ერისთავი ხოშტარია, რომელიც რაღაც არაჩვეულებრივი რომანისტია, საფო მგელაძე ყავდა, ლიდია მეგრელიძე, ასევე მარიჯანი, რომლებმაც აი საბჭოთა პერიოდში რაღაცა ამ ქალების მიმართ ცოტა სხვა ტიპის რეპრესიები იყო რა, რაღაც ძალიან მარგინალები გახდნენ ეს ქალი მწერლები თავიდანვე. და მიუხედავად ამ მათ ეს რეპრესიები არ შეხებიათ, ასე რაღაცა არც არავინ დაუხრეტიათ, მაგალითად ან რაღაც ფიზიკურად გადარჩნენ. მაგრამ ვერ გადარჩნენ როგორც მწერლები, იმიტომ რომ ისინი დაივიწყეს ერთი, იმიტომ რომ ნაწელმა შეწყვიტა წერა მთლიანად, ან მეორე ნაწელმა რაღაცა საბავშვო ლიტერატურა დარჩა ერთადერთი სივრცე, რომელიც დარჩა მათთვის, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომ ეგრეთ მარიჯანი მაგალითად, ხო, რას წერდა გასაბჭოებამდე, იმ შევხედეთ რაღაც არაჩვეულებრივი პოეზია აქვს რაღაც ქალის სხეულზე, სექსუალობაზე და უცებ მერე ლიდია მეგრელიძეც რაღაცა იქცნენ აქციას. ნუ მე არ აქციას, ხო, მე არ ვაკნინებ არცერთ შემთხვევაში საბავშვო ლიტერატურას და რას ციკ შექმნეს. ისიც ძალიან ღირებული სხვა სიმშორის დღემდე იბეჭდება და დღემდე კითხულობ მენ ბავშვები. მაგრამ ნუ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ბევრად მეტს გააკეთებდნენ ლიტერატურაში, უბრალოდ არ ჰქონდათ ამის საშუალება და მაშინ იყო მწერალთა კავშირი, ხო? მწერალთა კავშირი იყო ძალიან ეს კაცებისგან დომინირებული ინსტიტუცია. ანუ შენ რომ მკითხველამდე მისულიყავი, გჭირდებოდა მწერალთა კავშირის გავლით უნდა მისულიყავი მკითხველამდე. ხა ქალებს მაგის საშუალება თითქმის არ ეძლეოდათ რა. ანუ გამონაკლისი იყო, ერთი პოეზიაში ყავდა ანა კალანდაძე და მეორე ნაირა გელაშვილი, ხო, პროზაში. ოღონდ ეს გამონაკლისების შემთხვევაა, როცა წეს ადასტურებს და წესი არის ერთმნიშვნელოვნად კაცებისგან დომინირებული ლიტერატურა და ეს გამონაკლისებიც თვითონ კაცებს ჭირდებათ იმის მტკიცეს დასამტკიცებლად, რომ აი როგორ არა ქალები არიან. მაგრამ ესენი არიან განსაკუთრებული ნიჭის ქალები. და ასე რომ მათ ნიჭს პრინციპში რაღაც ამაშიც სიმართლეა, იმიტომ რომ რაღაცა ნიჭს ესენი ვერ ეღობა. ნუ მე ლიასტურუა, ხო, ხა არავინ მინდა გამომჩეს. ვერ ეღობებიან, მაგრამ აი ეს ერთ-ერთეული მაგალითები ჭირდებათ იმისთვის, რომ ეს სტატუს კვო, თავის ძალაუფლება, თავის დომინირება შეინარჩუნონ. თავი გაიმართლონ. თავი გაიმართლონ, იმიტომ რომ საბჭოთა ლიტერატურა არის, მე მგონი, ყველაზე კაცებისგან დომინირებული ლიტერატურა ჩვენს ისტორიაში. რატო არ უშვებს? რატო არ უშვებდა ქართველი მწერალი კაცი ასპარეზზე, ასე ვთქვათ? მეცრა რატო არ უშვებ? ნუ მან პირველ კონკურენციის ეჭვიანი და ხო, ანუ მან დარი დიდების გაზიარება არ უნდოდა. ხო, რაღაცა სივრცის რაღაცა პრივილეგიის დაკარგვისში გგონია, რომ თუ ქალს, მე მგონი, ეხლაც ბევრ სივრცეში ეგრე, რომ თუ ქალს მეცემა სადღაც გაშემოსვლის ან გაჩენის საშუალება, ეს ერთ მნიშვნელოვნად მამაკაცს აცლის, ვთქვათ, იმ სივრცეს ან უკარგავს რაღაცა პრივილეგიას ან რაღაცა კულტურულად ძალიან მიღებული იყო და ნუ რაღაც რიგ შემთხვევაში არის დღესაც ეს ყველაფერი, რომ ეს სივრცე, ვთქვათ, აი სახელმძღვანელობს, სასკოლო სახელმძღვანელობს, რომ გადახედო, კატასტროფა ხდება დღეს. ერთადერთი მწერალი ქალი არის ანა კალანდაძე ერთადერთი ლექსით. როდის დაიწყე მაგ ამბებზე ფიქრი, აი მაგ უსამართლობაზე, რაც ჩვენ და არა მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში იყო ქალის მიმართ? იცი რა, ამაზე ფიქრს ასე უცებ წამირა და არიწყებ, ნელ-ნელა იწყებ და პრინციპში ალბათ დავიწყე ფიქრი, როცა რაღაც 17 წლიდან უფრო, როცა მე თვითონ შევეხეთქე ცხვირით ამ რაღაცა ამ უსამართლობებს.
რაღაცა გენდერული ნიშნით მონიშნულ სამართლობებს. Ახლა რაღაცა კურსი არ უნდა იყოს, ხო? Მე პირველი 16 წელი, ხო, ამბროლაურში ვიცხოვრე, იქ დავთავრე სკოლა. Ჩვენ სკოლაში არასდროს არც ერთ მასწავლებელს არ უთქვამს, ხო, ეხესის ხო წარმოდგენა რა, ეხლა რაღაცა პატარა ქალაქის სკოლები ნაკლებად განვითარებული რაღაც. Arastros ar utkvams, ro ai katsis twini, bichis twini da gogos twini. Arastros arts arts masstavlobas da ras bichis twini pirlod movismine, pirl kursze, TSU-shi, pirl korpusshi. Filosofiis lektsias da ish martsla shoki mkonda, agon ra bichis twini. Gamoarchies katsis bichis twini. Irono, nu bichis twini. Teknikuri sagnebi alba. Kho, ai zustat formulireba ar makhsos, magram bichebs mimartan pirl kurselebs mogmartsa, ro bichebs gansakutrebuli twini gaqts. Tu ragats msgavsi iqo da im makhsos, ro is sruli shoki mkonda, agon martsa. Გამოდიო თუ თავად არ შეეჯახი ადამიანი რაღაცაღის უსამართლობას, შენ ფიქრობ, რომ იცი რა, მაშინ ან შენ თან უნდა მოდიოდეს ცოდნა ამ უსამართლობების შესახებ, ან შენ თვითონ უნდა შეეჯახო, რომ რაღაცას თვალი აგიხილოს კი. Და ნუ ხა ეს ცოდნა ჩემთან არ შემოდიოდა 90-იან წლების წარმოიდგინე საქართველოსში და მთლად ჩაკეტილ რაღაცა მთებით შემოსაზღვრულ ამბროლში რა ცოდნა უნდა შემოსული. ხა და ჩვენ ძალიან თანასწორად ვიზრდებოდით, იცი? რასაც შენ აკეთებ ლიტერატურით წერით. ეს არის შეგვიძლია ამას დავარქვათ ბრძოლა ქალების უფლებებისთვის. კი. კი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩემი ტექსტები რაღაც მხრივ ემანსიპატორული არის, კი. როგორ ფიქრობ, მილევადია ეგ პრობლემა საქართველოში? არ ვიცი, რამდენად მილევადია, მაგრამ ბევრი რაღაცები იცვლება რა დღეს. უკეთესობის. კი. კი. მაგრამ მეორე მხრივ აი რომ უკვირდები კი ვამბობთ ხოლმე რაღაცები უკეთესობისკენ იცვლება, მაგრამ მე საკუთარ თავს ვადანაშაულებ, რო ჩავხედავ სტატისტიკას, რამდენი ქალი ხდება ფემიციდის მსხვერპლი. ეს რა ფორმები, რაღაცა სიტუაცია, კონტექსტები იცვლება და შესაბამისად რაღაც მაინც გაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ იცვლება უკეთესობისკენ, თუნდაც ის, რომ დღეს მაგალითად, არ ვიცი, 20 წლის გოგომ ბევრად უკეთესად იცის ამოიცნოს ვთქვათ, მოძალადე, გაუმკლავდეს ძალადობას, ვიდრე მე ვიცოდი 20 წლის ასაკში. მე სახელდებაც არ ვიცოდი, მაგალითად, სექსუალურ შევიწროებას, სიტყვა ენაში არც არსებობდა. არც არსებობდა ალბათ. არა, არ არსებობდა. ხა მე როცა ვიყავი სექსუალურ შევიწროების სფეროს, არც ვიცოდი ჩემ თავს რა ხდებოდა, უბრალოდ ვიყავი ძალიან ცუდად, იმიტომ რომ ღირსებას მილახავდა და დღემდე ძალიან ცუდად მახსოვს ეს სპალფერი, ხო? ანუ ეს გამოცდილება არის გაქვს. კი, გამოცდილება ყველა დამირწმუნე, რომ ყველა ქალს აქვს ეს გამოცდილება და ვინც ამაზე არ ლაპარაკობს, მისთვისაც მისიც ძალიან მესმის, იმიტომ რომ ეს არ არის ადვილი გამოცდილება. ხო, იმიტომ რომ მე იწყება მეორე სერია ამ უარყოფითი გამოცდილების, როცა საზოგადოება. ხო, მაგრამ მე ცირისი თქმა მინდა, ანუ მე ვერ ხვდებოდი, მე არ ვიცოდი რომ ეს ძალადობის ფორმა, მე არ ვიცოდი რა ხდებოდა საერთოდ ჩემ თავს და ეხა 20 წლის გოგომ ეს რა თქმა უნდა იცის და რაც მას აძლიერებს და ისიც იცის, ნუ ხა ძალიან მაზოგადად, მაგრამ მე წილად რა, ისიც იცის ამას როგორ გაუმკლავდეს და ანუ შეეწინააღმდეგოს რა. როდის მიხვდი რომ გინდა დამბების თხრობა? აი, იყო ძალიან მე და ეკა ერთდროულად მივხვდით, რომ გვინდა ამბები მოუყვეთ და პირველ რიგში ერთმანეთს წავაკითხოთ და რას უკავშირდება ეს 91-ში რაჭაში მოხდა მიწისძვრა. კი, ცნობილი დამანგრეველი. დამანგრეველი, ოღონ ნუ საბედნიეროდ მსხვერპლი არ ქონი, ალბათ ეგ ცალკე ტრავმებს გამოიწვევდა. და ეს მიწისძვრა ზოგადად გონია, რომ ძალიან ესეთი საინტერესო ფენომენია, რომელიც ჩვენთან ახლა თვლად ესე გამოკვლეული არ არის, მარტო ეკონომიკურად ასოცია რაღაცა ადამიანების პატარა ქალაქი რაღაცნაირ შეცვალა, ჯერ ერთი რომ რაღაცა ნანგრევებში აღმოჩნდა ყველაფერი და პრინციპში რაღაცა ჩვენთან ნგრევა დაიწყო რამდენიმე თვით ადრე და მე დაიწყო საქართველოს ეს ძალიან დიდი ეს დამოკიდებლობა და 91 წელია წარმოიდგინე. მე სამოქალაქო ომი დაიწყო და შემდეგ და ეს რაღაცა ეს ნგრევა უცებ მე ეს ხო ქვეყანა ხო ჩამოიშალა საერთოდ ჩვენთან უცებ ძალიან ხელშესახები გახდა რა. ეს ჩვენ უყავთ მაშინ ბავშვები 12 წლის და ამ მიწისძვრაზე და ამ გრევაზე რეაქცია ადამიანებს ჰქონდა სხვადასხვანაირი. ხა ამ ცოდნით და გამოცდილებით რომ ვუყურებ, ძალიან ბევრი შემთხვევა იყო რაღაცა პოსტტრავმატული სტრესი, რაღაცა მე შეიცვალნენ. ჩვენ დავიწყეთ ამ რეაგირება იყო ჩვენ დავიწყეთ წერა. წერა ინტენსიურად რაღაც მოთხრობებს ვეძახდით მაშინ.
Dragăte, îmi scuze, băzut, ar fi dragăte, ține așa că teenagerul bine, dragăte, îi plâng mire bine, dar își seti scuze, băragăte, mă gzaură, mă încăpșură, ce dragăte mi-ți-a. Dar ține tu să-mi știi sfârșit, ar mai udgenele, ar mai udgenele, ce odată show zile băieți, cum aș mă obișnuit, ar mai udgene. În principiu, îmi scuze, băzut, ar fi tromelit, își scuze, băcondat, am teenagerul, am ține arcondat, ține guindă, dar au conoda. Adri tu gîn mai întâi David trebuie de talbat magram. Am răgat să ucepertici foarte smuls mit ma trile bam am adară calacșe răgat să ne trans ditcos ca guixna răgat să își reagire bise sporma romelici co. Ceară da mag mit istoria mi xarat avax să ne cei tân ertim nisșoala răgat să mas tava zâm adară gogosra ro. Al peșele bădam tavdes tân ucep da ert zâm și un martla dam tavdes. Amită ragațeps, rați marțlam nișnulovani, evani, ce mai nișnulov, bați haure bașe. Da, e scruznova, trebuie să mă împrumă, ragațe, șele, bați haure bașe, da, e ragațeps, rați se tia. Avi ragațeps, ragațeps, ar nerviu, ar canvit, tira, rați se scoașem, trebuie să scoai nerviu, lepta. Maga sau la unda, magunas. De sara, e gunari. Vigața, magalit, picropsro, modi, mi-am condus, este sahli. Cansa cu trebuie, cam orice ulim, didrulim. Tu ești în mir, n-aș să ne vimiți zuri, s-ar fi să-i lebe sahli agari, dige, sert, cut și zustat. Ne urim hriva, i-am sahli și ne bis procesi, gust ken scholme, i-am dat mie ne bisrum, le bis mistui, sinam dile și unda, i-am zalian, nișne lovane. Mi-am gonit migihti, da sa. Ho, anu, ragața, ragața, amie, robis, șegvrz neba, macu scholme, deha, is ragața, scheina, șeit, leba, i osan, ragața, cansa cu trebuit premie, biscamoro, holme, literatura, șeit, cehua, romidis, holme, mandara, stros, arts, minda, im toresc, goni, ragața, amie, ragața, este teamaze, metro mehebodes, arda, arts, metrine, badi, da, deci. Arts medicine, bai, ha, șele, bai, ha, autora, bai, arbi, ha, ce, ha, reagire, bai, nu, ce, mat, personaj, bai, armo, ce, amiskan, ragața, este, ha, didi, ha, uspre, bai, momitana, am șemtrom, romumat, smasta, olaro, ce, arts, am șei, ragața, bai, mașină, mi-i hutim, magastum, rega, analize. Iți-ra, mașină, se gata, sunt, bai, o vermi, hutim, ragața, atara, am tormet, iți-li, sa, sa, ghid, dan, mă, cu, am condas, se rog, ragața, girebule, girebule, ars. Ați sigur arului urtirat bătăvici. Și le ba, ideu proguian muhtari pavi, vidrozdat, lis asakshiro, modic era momcons, șemic liada, modic ragața, tundac adamie, neptanul certobis așa le ba, ce-am tu si post, era. Dar mi-era momcons, ce-i mem, konia, bevri, schoada, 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 mi-a neptan, schoada, schoada, situație, pse, schoada, schoada, camot, stile, bebit. Sau se schoada, aset. Eci, ocoela etape, se sau se ar copila, mi-a schoada, ce-mi. Vini, roți, oaze, halasi, oaze, ce mi se uli, oaze, lamazi, roți, ai oci, oza, huțli, spargle, pse, ican, ceaketul, sirce, ce, ceaketul, trașim, ichoria, da, im, celebze, zan, treba, guliro, ai tu, cotar, condam, stavli, san, argi, can, harskin, can, trebuie să mi-l abis, sa șualeba. Și le vedzan, sa se țiut, mogi, ce nu s-ar rova, ai coisro, celien, dithan, si pavi, umșeoare, sa halgarta, asa, ce arăța, roța, im, martfula. Coala prins halisi, gata coala fericele va fi lida. Cam o gevita este, dar gata ira de tragedie. Bicis mama de garda metzala ucep, dar gata urșis mena dau carga, dar gata daim tuart manet. Dar nu erta derti cam o savali, tu gata gajda mașin, israt absolut avi zidat Germania, şo operse da. Mașin. Da, este o martva erterti, dar gata ground breaking regulare. Olaz este nișoan cam atât, ce am tu simt arăcaut. Am mai tăiat orietă sau tăițele, dar cu toate tăițele nu este cine de la ambaus. O abia mă uchti să arăt că am arășum de strulet contrastul de scan schiave bolia, țweni, țweni am arăs. Când de zân nișoan de intensiuri este tăițele, o de zân pe vreagăt scan de scama tabi supla, de zân pe vreagăt este masta ola, dar vreagăta argi comagat. Raze picrob de aic, să cartu odan șors. Iți răspătește oris mașin David, care anum mașin
ai mi-am ajuns la spicavi. Oh, internetul și-a uzgut, avem hașele, mi-am ajuns la zane, și eu zic, da, internetul, odai că da, m-au hotit, cinema, orieta s-a hotit, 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 s-a umetăsoba să aruici nopsar, tu tarți cosna, na, hei, mi-te oro, amadamineps, ucvarți kithuag, ithuloben, da, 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 Conda. Meori conda, mistro, da, mesam conda, usubscribes ca canstai, mitoro, vițodiro, ai ovul tve, ragața avirepte, am ce-mi schel pasta, miti, vițodiro, da, manam de roțo mușeva, revica, ragața, ai zat na hevert, ragața, ar vițodiro, gurga, da, mercina, sa cutari tavi, am pirovșan, mes, cam odstilul mac, am pirovșan, da, meni verțele, am pirovșan, roța gadercenis, tu si, tu ena, da, meni, bișemu, kmeda, biti, verari. Pentru că te cutiți ali rai. Ești rău să zan, vei zebdi sa cutar tausta, vei olob din toro amis arenairi sa șoleba arm conda, da, vei avea rogurscui gadarcenis, ogul marsul gadarcenis regim. Sunt paroșenții, nu, vei cu oameni. Are, ce are, este romantic, are, obrau, dai arm conda, șemo savali, mistuisro, arbitit normal urat, mi ar seba. Cam uște Germania. Dacă hai dau de halchi, radreși, o rogoruci irdat, rogoruci silobe din ragaț, obel triuri ragaț. Hei, povat să cotari tavi și să uite ce a de Germania și rom ragaț o jachși. Noi ragaț de vinem și. Iți am gonias cam uște ba ragaț n-are de ca unic alurim gonias tot ala cele, ba ce mi tau bistui scopili osram. Dar mașin zâm beuri gogo cartoli gogo zavi. Da, e greu legalura de migrație și Germania este. O, nu, agața, matit, horebis, tot a schopat, arnic, o tebo, da, mandim, tare, sinir, ce bodnen, mers, aula sa grzele, bodnen, mere mușau, basit, bodnen, da, mogli, dikat, stresat, sik, schoroben, da, da, me, me, kamovi, kit, sim, toro, agața, še pare, boli, vikavi, da, agața, kako, me, kamovi, kit, sim, kan. Arbitrarii. Me, mițune, romantica, scho, romantica. Iți era ertim chrivis ro, șecuare boli vikavi da magit om gamovi ca iti da meorem chrivu ai sa elit gym, cana pirobe ce mi-o canda bruneb, martul aont. Serios vadam boru elit gym gamu da brundi sa capeloși. Mi picri am agaz, am itorat zan crizisul moment epșe, romel tram deni mem coni erti polos pandemis ros condai, sub stil obdit anu medginam. Rogori când bude ce mi-ți xavre, barom eti germania și tau cei nelicavi, dar romelu tarest rusan metodine bara. Da, mai rămâne mag picrs romiu, că ai magazit mi picriaro, ho, ai ra, ram gana piroba, da, brune, bagarda, mi se rog, ați zana, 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 Gaki mojahtan am urtiertova. Ara intensivore. Rașeva izbauș. Ara bașe, nu o să acum dide bicicle. Pe uri arapsica câteva mevale boda. Anuța am bevrta pe spalid rom, conde de bevr smog za urop, te izris sa șoale bas pe conde. Germanii smaș, da, bitu eu. Hoda e pandemia rom, sad vați polosken's avida, piroli rascava câte. Roceța an mine trebuie de mog za uroba, au dechita mama harășița vedirea. Ertim hrăiu se ții, o să se iau, nu mai am hrut za sevdia, nimic de hrăda, ro, ce mi se uțit ele gavida. Iți e că ti ragațe bila să mă grțină pe ineps, roza, i se roza, ans arma vali, varta da mi-e nebi. Ragața am cucep și da diherda, e o mașini ca urme gobrebi sad. Tamic argne de sat sau în echat sau în cehi gogom hau, dar mi-e gopar, musa să fie veras rusuveri vipauni, am scoate internetul scaroti, echat, veri vipauni am versat. Dar ragața am cucea să mi dihar de gahsos, rogor da diodi am cucea să am bar și ragața pe aia de it să i hau, da, iz ragața, da, iz adamie nevera, ragața scapă neule pe aria, înșelbam soplios, hoas, hoa,
კუთხეში და ეს მაინც ეს გარემო თუ ეს ქუჩა აგრძელებს თავის ცხოვრებას და შენ უკვე რაღაცა ძალიან წარმავალი იყავი ამ ქუჩის ამ ისტორიაში. ხო, შენ იყავი, წარსული ხარ ამ ქუჩაში. ხო, აი ეს სევდიანი იყო. ძალიან სევდიანი იყო. როცა ამბობ, რომ 25 წლის ასაკში სიყვარული განსაკუთრებით აღმაფრთოვანებელია და მეორე მხრივ წერეთ ეროს ამბავს. Romanul ăsta se aș fi zis mereu dosă. Ho, mara, ho, შეიძლება რომ შუახნის არა, ახალგაზრდა, ну, кай, 40 გადაცილებულ ადამიანს კონდეს აღმაფრთოვანებელი სიყვარული. კი, როგორ არა, როგორ არა. კი, მაგალითად ეს ეთეროს სიყვარულიც ეგეთია რაღაცა, ცებ თავს გარგვინებს ოღონ რომელიც მერე გადის. Mhm. Ხო, არა, უბრალოდ მე 25 წელს ასაკში მაგალითად არ ვიცოდი, რომ სიყვარული შეიძლება სხვადასხვა ფორმით მოვიდეს და მეგონა რომ სიყვარული ნამდვილი სიყვარული მაინც და მაინც ისაა რომ თავს გაკარგინებს და აი რაღაცა ფშლის. Mhm. და არ არის ეგრე. Ну, მაგას მე რე ქვიან მიხვდი გამოცდილებების შედეგად. Რა არის მთავარი რაც გინდა რომ შენ შვილს ასწავლო? გადასცე, შთააგონო. Და უკვე გრძნობ რომ აქვს დიდ სიყვარული. Გადასარევია, მაგაზე უკეთესი რა შეიძლება რომ ვიღაცას გადასცე. მითუმეტეს შვილს. მითუმეტეს შვილს კი ნამდვილად. დიდი მადლობა, გადასარევი დასასრულია. სიყვარული არის გადასარევი დასაწყისიც და დასასრულიც. თუ კი აქვს სიყვარული დასასრული. რავი. არ მეთანხმება რა კოჩა. ა არე თანხმებით? პირი. ეხა უფლებაც უნდა ავიღოთ ან რომ ამ ადამიანის გარო გამოჩდება იმაში გაქვია ტელევიზორში. ძალიან ლამაზი ხართ და გამოჩდით. როიცოდეთ 3 საათია ვწვალობ და ჩემთვის არ უთქვამს ლამაზი ხარო. ბედი თუ გინდა რა. შენიჭი. დავასრულე, დავამთავრე. ჯერ ის და ლამაზის დიფოტო. გუთფელი პასუხი კი, ნამდვილად იყო. მადლობა, მადლობა.